თითქმის დავაგვიანებ. შეხედე, ნერდი დღეს აგვიანებს. ის როგორც წესი, ყოველთვის 9:30 საათით ადრე მოდის გაკვეთილზე. ისევე სორი, უკვე ძალიან დამღალეს. უცნაურია, რომ სკოლაში არ ცხოვრობს. ეს ნამდვილად ასეა. ჰეი, რასაკეთებ? მართა, ეს შენთვისაა. რა არის იქ? ტესტის პასუხები? შეიძლება, კიდევ რას უნდა ელოდო ამ ნერდისგან? ეს რა არის? რობოტების გამოფენაზე მოსაწვევი? ეს ხუმრობაა? საზიზრობაა? სახალისო იქნება, გვპირდები. მართლა გონია რომ ნერდთან ერთად წავოდ პაემანზე? ისეთი გულუფრთხილო ხარ. უბრალოდ არიტირო, როგორც გასულ წელს. ის უეჭველი იგერებს. შემიძლია შენთან ერთად წამოვიდე. მართლა? კი, მე მიყვარს რობოტები. მადლობ, ამელკა, შენ ამდენი მეგობარი ხარ. შეხედე, ორი ნერდის საყვარელი წყვილი. უფრო სწორად, დუზერების წყვილი. ეს ნამდვილად ასეა. ამ ორ ყურადღებას მომიაქცევ. მეგონა წელს ისინი შეიცვლებოდნენ. ისინი არასდროს შეიცვლებიან. ყურადღება, დაჯექით თქვენს ადგილებზე. დღეს მნიშვნელოვანი თემა გვაქვს. ჩვენ უკვე შედვართ ის, ყოველთვის ამას ამბობს. ყველაფერი მესმის მართა. გახსენი რეული და ჩაიწერე. დღევანდელი გაკვეთილის თემაა სხეულის წონის გავლენა დაცემის სიჩქარეზე. ჩემი საყვარელი თემაა. მასწავლებელო, ეს წინა გაკვეთილზე გამიხილეთ. ამ მეორება სწავლის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. ვფიქრობ, ყველამ ვერ გაიგო ყველაფერი პირველ ზდაზე. არა? ამ ორისთვის 100-ჯერ ახსნას კი არ იქნება საკმარისი. რა თქვი, ნერდო? კარგი, შეწყვიტეთ ლაპარაკი. აიღეთ კალამი და თავს ჩუდად გზნობთ? არ ვიცი, ცოტათი თავბრუმე ხვევა. კარგი, მასწავლებელი ამად გახდა. მაშინ გაკვეთილები გაუქმებულია. ვით შემიძლია დაგეხმაროთ? ექიმს უნდა დაუზახოთ? არა, საჭირო. უბრალოდ ცოტას დავისვენებ. მასწავლებელო. სასწრაფო გამოიძახეთ. როგორ ფიქრობ, მასწავლებელი კარგად იქნება? იმედი მაქვს, არ მინდა გაკვეთილების გარეშე დავჭე. არც მე. როგორ არის? მასწავლებელი კარგად იქნება? დაეხმარებიან მას ექიმები? არაფერზე უნდა ინერვიულო. თქვენი მასწავლებელი უბრალოდ გაციებული არის. გაციება ასევე შეიძლება საშიში იყოს. უბრალოდ დასვენება ესაჭიროება. რამდენიმე დღე სახლში უნდა დარჩეს. გაკვეთილებზე რა სიტყვი? ვინ გვასწავლის? ნუ ღელავთ, თქვენთვის შემსვლელი უკვე ვიპოვეთ. სხვათა შორის, ამელკა, დიახ, დირექტორო, მასწავლებელმა მთხოვა, რომ მასთან მისულიყავი. სკოლის შემდეგ მასთან მიხვალ. კარგი? კარგი. შემოდით. გამარჯობა, მასწავლებელო. ამელკა, ჩემი საყვარელი მოსწავლე. და მე სასუშნაოები მოგიტანეთ. მადლობა. იქეთ დადე. აი იქ. აქ ყველაფერი ჯანსაღია და გამოჯამრთელებაში დაგეხმარებათ. ამელკა, შენთან მნიშვნელოვანი სათქმელი მაქვს. რა ხდება? დირექტორმა უკვე გითხრა ჩემი შემცვლელის შესახებ? კი, მან თქვა რომ შემცვლელი უკვე ნაპოვნია. კარგი, მან თქვა ვინ იქნებოდა? ჯერ არა. შენ ხარ ამელკა. შენ ჩემი შემცვლელი იქნები. რა? გინდათ გაკვეთილები ჩავატარო? კი. შენ კლასში საუკეთესო მოსწავლე ხარ და ყველა საგანი კარგად იცი. მაგრამ არ შემიძლია. მე სკოლას კი არ დამიმთავრებია. კარგი, ჩათვალე ეს სწავლის ნაწილად, მაგრამ სხვა მოსწავლეები არ მომისმენენ. მაშინ იპოვე გზა რომ აიძულო ისინი. არ შემიძლია. უნდა გააკეთო ამელკა. სხვას ეს არ შეუძლია. კარგი მასწავლებელო, არ გაგიცრუებთ იმედებს. შენი იმედი მაქვს ამელკა. როგორ არის ის? ყველაფერი კარგადაა. რამდენიმე დღეში კარგად იქნება. ამან ვინ ჩაატარებდა გაკვეთილებს? კი, ეს მე ვიქნები. როგორ? მასწავლებელს მე შევსვრი და გაკვეთილებს ჩავატარებ. ეს შეუძლებელია. მან თქვა რომ კლასში საუკეთესო მოსწავლე ვარ. ჰეი, მაქს, რამბო ხდა? მეც იგივე შეფასებები მაქვს, რაც შენ. კი, ვიცი. მაშინ რატომ ხარ შენ საუკეთესო და არა მე? არ ვიცი. შეგიძლია მასწავლებელს კითხო. არ ვკითხავ. მაქს, რასაკეთებ? მოიცა. გაიგე ვიკას შესახებ მე-9 B კლასიდან? კი, საშინელება. შუა დღე მშვიდობისა კლასო.
კარგი, დღეს მე ვიქნები თქვენი მასწავლებელი და ამბობენ რომ ამ ნერდებს იუმორის გზნობა არ აქვს. ჯობია გამოხვიდე მაკედან სანამ ნამდვილი მასწავლებელი მოვა. ახალი მასწავლებელი შეიძლება ძალიან ბრაზიანი აღმოჩნდეს. მე ვარ თქვენი მასწავლებელი. ძალიან სასაცილოა. ჰაჰა. თითქმის დავიჯერეთ. ჰიჰი. მაქს უთხარი მათ. დილომშვიდობისა, დირექტორო. დილომშვიდობისა, დირექტორო. ამელკა, დღეს შენ მასწავლებელი ხარ. და მასწავლებლები არ დგებიან, როცა დირექტორი შემოდის. კარგი, დირექტორო. რა თქვა? მასწავლებელი დაუზახა? ალბათ არასწორად გავიგეთ. ყურადღება, კლასო. სანამ თქვენი მასწავლებელი ავად არის, მას ახალი მასწავლებელი ამელკა ჩაანაცვლებს. ასე რომ ის არ ხუმრობდა. ამელკა მასწავლებელი ვერ იქნება. ის ხომ მოსწავლეა. მე და თქვენო მასწავლებელმა უკვე ყველაფერი განვიხილეთ. ამელკა ამას გაუმკლავდება, არა? დიახ, ალბათ კი. და მე ჩემს კაბინეტში მივაწავიდე. თქვენ კი ბავშვებო, მოусმინეთ მასწავლებელს. ეს სისულელია. მე მას არასდროს არ მოვუსმენ. ეს ნამდვილად ასეა. მე უნდა ვიყო მასწავლებელი და არა ის. ასე რომ, ჩაწერეთ გაკვეთილის თემა. ავსტრალიის ფლორა და ფაუნა. რატომ არაფერს აკეთებთ? გითხარით რომ ჩაიწეროთ. ჩვენ ნერდის გამბრძანებებს არ მივიღებთ. დირექტორმა მასწავლებლად დამიშნა. არ გვაინტერესებს. გაიგე? ჩვენთვის ისევ ისეთივე ნერდი ხარ და შენი ბრძანებების მოსმენა სკოლაში პოპულარობის დაკარგვას ნიშნავს. მაქს, რატომ არ წე? ეს გაკვეთილიც არასწორი თემაა. სკოლის სასწავლო გეგმიდან აღებული და თემაა. სახელმძღვანელოში რიგში კიდევ ერთი თემაა. მე მასწავლებელი ვარ და თემას თავად ვწყვეტ. გაიგე? შენ ჩემთვის მასწავლებელი არ ხარ. კარგი, რთული დღე იქნება. ჯინი, აიღეს. ავსტრალია უნიკალური კონტინენტია, განსაკუთრებით ცხოველებით. მასზე ცხოვრობენ? ო, რისთვის? კარგი, შემდეგი არის 159 გვერდი. მასზე ცხოვრობენ. მე მას არავითარ შემთხვევაში არ მოусმენ. ხო, ხმა არა მოიღო. გაკვეთილზე ხარ. რაზეც გმუტყნებ, პატარა ნერდო? როგორ შეგიძლია, ჯინი? ეს ჩვენი მასწავლებელია. კარგი, მასწავლებელო, რანზეც ოწონე? რაღაც გასი, პიპ, არავის აინტერესებს ეს ყველაფერი, პიპ. მაქს, რასაკეთებ? ვცდილობ რადიო სიგნალის მიღებას. რომლის? გვერდითა კლასიდან. იქ ფიზიკის გაკვეთილი მიმდინარეობს. ახლა გეოგრაფიის გაკვეთილი გაქვს. გითხარი, შენს გაკვეთილს არ მოусმენ მეთქი. რატომ? მეგონა მეგობრები ვიყავით. მეც ასე ვფიქრობდი, მაგრამ შენ მასწავლებლის სამსახური წამართვი. მე არ მომიპარავს. დირექტორმა და ჩვენი მასწავლებელმა დამნიშნეს. არ მჯერა. არ მინდოდა მასწავლებლად მუშაობა, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა. არ მჯერა. არ მჯერა. შეხედე, ჯინი. ცხოველები როგორიცა? ჩვენ არ გისმენთ. ასე არ გამოვა. რჩევა დირექტორს უნდა ვკითხო. ჩვენ სკოლას ახალი ტელევიზორი აჩუქეს? სად არის? კი, რა თქმა უნდა საჭიროა. ხო. რატომ არის ქიმიის კაბინეტში? კი, ჩემს კაბინეტში უნდა იყოს. კი, უთხარით ჩვენს ფიზკულტურის მასწავლებელს, რომ ახალი ბურთების ფული არ არის. ყველაფერი ჩემი ოფისის რემონტს მოხმარდა. კი. ეს მასწავლებლები. ერთ დღეს ახალი წიგნები უნდათ, მეორე დღეს ბურთები, გონიათ რომ ფულს ბეჭდავ. ვაუ, ახალი მაგიდა გაქვს? კი, იშვიათი ალბონის ხისგან არის დამზადებული. იცი? ამაზე მუშაობა სიამოვნებაა. ჩემთვის მოვედი შენთან და როგორ მიდის შენი პირველი სამუშაო დღე? ცუდია. მოსწავლეები საერთოდ არ მისმენენ. მესმის. ჩემს მეგობარ მაქსაც კი არ სურს ჩემი მოსმენა. შენ უნდა აჩვენო მათ, ვინ არის აქ უფროსი. რათა პატივისცემით მოგეპყრონ, მაგრამ როგორ უნდა გავაკეთო ეს? კარგი, ეცადე უფრო მკაცრი იყო. ეცადე უფრო ბოროტი მასწავლებელი იყო. არ ვიცი როგორ ვიყო მკაცრი. კარგი, მაშინ ისინი ისევ არ მოგისმენენ. იცი? ესეც არ მაწყობს. ანელკა, არჩევანი შენზეა. იყო ძლიერი და პატივისცემა აიძულო, ან იყო სუსტი და ყველაფერი აიტანო. შენ სიტყვებზე დავფიქრდები. გამარჯობა. კომპიუტერული მეცნიერების გაკვეთილებისთვის ახალი კომპიუტერი გაქვს. ახლა მომიტანეთ ოფისში. ნერდი კლასში დაბრუნდა. დაუბრუნდეთ ჩვენს გაკვეთილს. შეხედე რა ლამაზია ის. ის შედევრია. ბავშვებო. შეხედე სუნამოს რომელიც ვიყიდე. მაგარია.
უნდა აჩვენო ვინ არის აქ უფროსი. აიძულო რომ პატივი იქცენ. მორჩა, ჰეი, პირი დახურეთ და შემომხედეთ. ახლა კი აიღეთ კალმები ხელში და დაწერეთ ის, რასაც გეტყვით. ასე რომ ჩაიწერეთ 15 იანვარი, საკლასო დავალება, გაკვეთილის თემა. დაწერეთ. ასე რომ მათ შეუძლიათ წერა. გაჩერდით? ზარი მასწავლებლებისთვისაა. ამელკა, რას აკეთებ? ბუფეტში გვინდა წასვლა. დაჯექით და მასწავლებლებს მივეკამათებით. გასაგებია? მოისმინეთ თქვენი საშინაო დავალება. კარგი რა, ის დაგვრჩინის. წაიკითხეთ და ისწავლეთ. და გადაწერეთ. მე-5, მე-6 და მე-7 აბზაცები. არასდროს დაუვალებიათ ამდენი საშინაო დავალების შესრულება. ახალი მასწავლებელი, ახალი საშინაო დავალება. საშინაო დავალება კი არა, წამება. თელ შაბათ-კვირას ამაზე დაუხარჯავთ. შესამჩნევია. სწავლა სისულელეების კეთების ნაცვლად. ახლა შეგვიძლია შესვენებაზე წავიდეთ? კი, წადით. კარგი. როგორ ხარ? გამომივიდა. ისე მოვიკეცი, როგორც მიხარი. ოჩა ღამელკა, ახლა პატივს გცემენ. კარგია. იმედია არ გადავაჭარბე. არ მინდა კლასელებთან ჩხუბე. პირიქით, ისინი პატივს გცემენ, ეს კარგია. ეს კოშმარია, თითქოს დემონივით იყო შეპყრობილი ამელკა. გუშინის უბრალოდ ჩვეულებრივი ნერდი იყო. ეს კი რაღაც ეშმაკია. მასწავლებელი რომ არ ყოფილიყო, გაკვეთოს თავად ჩაუტარებდით. და ახლა მას ჩვენ შეფასებებზე ჭლომა აქვს. ჰეი, ნერდო, აქ ასაკეთებ? გადადი ნერდების მაგიდასთან. არ შემიძლია, ამელკა იქ სადილობს და მეშინია მისი. კარგი, შეგიძლია დღეს ჩვენთან დაჯდე. დიახ, თუ სიტუაციაში თანაკლასელები ერთად უნდა იყვნენ. დიახ, მაშინაც კი თუ ისინი ნერდები არიან. მადლობა, ისეთი ცუდები არ ხართ, როგორების ჩახართ. მისმინეთ, იქნებ ამელკას ჭკუა ვასწავლოთ? როგორ? კარგი. მოდი რამე ხოვრობა მოვაწყოთ. ეს კარგი იდეაა. მეც თანახმა ვარ. ჰეი, ნერდო. ჩვენთან ხარ? არა. კარგი, ეს ცუდი იდეაა. რატომ? თუ ამელკა სკოლის დირექტორთან იჩივლებს, სკოლიდან გაგვაგდებენ. კარგი. არ მინდა სკოლიდან გამლისხონ. მეც, მშობლები მოვყავენ. რა უნდა გავაკეთოთ მაშინ? აიტანეთ, ამელკა მხოლოდ რამდენიმე დღით იქნება მასწავლებელი. კარგი რა, არ მინდა ამისატანა. მაქსი მართალია. ჯობია რამდენიმე დღე მოიქმნო, ვიდრე სკოლიდან გაგაგდონ. კარგი, მესმის. და როდესაც ის კვლავ მოსწავლე გახდება, ჩვენ მას გაკვეთილს ეს ვასწავლებთ. ნამდვილად ასე იქნება. დროა გაკვეთილზე დავბრუნდეთ. მაგრამ ჯერ არ დავიმთავრებია. გაკვეთილზე დაასრულებ. ზიდან დედამიწამდე მანძილი ტოლია. ყველაფერი ჩაიწერეთ? არ გითხრეს რომ გაკვეთილზე ჭამა არ შეგიძლია? უფეთში საჭმლის დასრულების დრო არ მქონდა. დატოვე საკლასო ოთახი და დაასრულე კვება დერეფანში. შესვენებაზე დავასრულებ ჩემ კვებას. გითხარი გადი კლასიდან თქო და ჭამა დაასრულე თქო. ვაუ! ეს პირველი შემთხვევაა, როცა მაქსი კლასიდან გააგდეს. ამელკა ძალიან ბრაზიანი გახდა. კი, ეს ბოროტი მასწავლებლებისთვისაც კი ზედმეტია. კი, და კლასში საუბარი? ჩაიწერეთ. მართა, ადექი. თუ გინდა საუბარი, დაფასთან გამოდი და საშინაო დავალება მომიყევი. ამას აღარ გავაკეთებ. გამოდი დაფასთან. კარგი, ჩამოთვალე მზის სისტემის ყველა პლანეტა. ო, დედამიწა, მზე, მთვარე. არასწორია, მთვარე და მზე პლანეტები არ არიან, მაგრამ ისინი მგვალია. ჯინი, რა არის მთვარე და მზე? ახლა ვეგეთქვით. მზე ვარსკვლავია, მთვარე კი დედამიწის თანამგზავრია. სწორია, მართამეს არ იცის, ამიტომ ორიანს იღებს. ღიურში? ჟურნალში. კარგი, და მე რას მივიღეთ? ერთი მოკლე პასუხისთვის? შემიძლია 4-იანი დაგიწერო. ჯობია არ დამიწერო. მაქს, აქ რას აკეთებ? ახალმა მასწავლებელმა გამომაგდო. მითხრა საჭმელი მეჭამა. საჭმლის ჭამა შესვენებაზეა შესაძლებელი. კარგი, უთხარი, მაგრამ მაინც გამომაგდო. როგორც ჩანს, ამელკამ გადააჭარბა. ეს ნამდვილად ასეა. მე მას დაველაპარაკები. არც ისე სწრაფად. თქვენნი დღეს კლასში მორიგეო, მაგრამ უშინ ვიყავით მორიგეები. ნუ ეკამათებით მასწავლებელს, ხელში ნაჭრები აიღეთ და დაფა გააცკრიალეთ. ახლავე. როგორც სიტყვი. და ასევე მოწმინდეთ იატაკი. რა? და მერხები გაწმინდეთ.
ჯანდაბა, ის სპეციალურად გვაძლევს ამდენ დავალებას. კი, ალბათ შურს იზიებს ჩვენზე იმდენი წლის განმავლობაში, რამდენიც მასზე ვიცინოდით. წავიდეთ აქედან, მაგრამ რაც შეეხება მორიგეობას, სერიოზულად? იატაკის გაწმენდა გინდა? არა, მაშინ წავიდეთ აქედან, სანამ მასწავლებელი მოვა. კარგი. არა. ფიზიკის კაბინეტს ისედაც კარგი ფანჯრები აქვს. ისინი მხოლოდ 50 წლისაა. კი. კი, ჩემს კაბინეტში ახალი კონდიციონერია. ეს ჩვენი სკოლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გეოგრაფიის გაკვეთილზე პროექტორი არ არის საჭირო. გლობუსი გაქვს. ეს მასწავლებლები, ამისთვის ფანჯრები დააყენე, ამისთვის პროექტორი იყიდე. დირექტორობა ალბათ რთული უნდა იყოს. ეს სიტყვა არც კი არის შესაფერისი. სხვათა შორის შეხედი ამ კალამს. შენი სახელი აწერია მასზე? დიახ, გრავიურა სუფთა ოქროსგან არის დამზადებული. 24 კარატი. არ მეგონა ასეთი მდიდარი თუ იყავი. სამსახურის ფულით იყიდეს. სამსახურისთვის მნიშვნელოვანი ნივთია. რატომ დამიძახე? დიახ, კარგი. ამელკა, მოსწავლეების კლასიდან გაძევება არ შეიძლება. ის გაკვეთილზე ჭამდა. მაქს ვესაუბრე. მითხრა რომ ჭამა შეწყვიტა, მაგრამ მაინც გამოაგდე. ასეა? ყველაფერს ისე ვაკეთებ, როგორც მირჩიე. მინდა რომ პატივი მცენ. უასე გაებრძელებ, პატივისცემა სიზულში გადაიზრდება. მეტის მეტია. რა უნდა გავაკეთო? გადააჭარბე. უფრო ნაზი უნდა გახდე. სულ ცოტათი. გინდა რომ ისევ კეთილი მასწავლებელი გავხდე? დიახ. გაუკეთე რაიმე სასიამოვნო მოსწავლეებს. გაუშვი სახლში. ან არ მისცე საშინაო დავალება. კარგი, ვეცდები. გამარჯობა. სამედიცინო ცენტრისთვის სწავლების ყიდვა. თქვენს ფანჯარაზე ბანანი იზრდება. გამოიყენეთ. გამარჯობა ბავშვებო. შუადღე მშვიდობისა მასწავლებელო. უკვე უცნაურია. ჯანმრთელობა მაქს. ბოდიში გიხდით მასწავლებელო, აღარ დავაცემინებ. დამშვიდი, ყველაფერი კარგადაა. უბრალოდ კლასიდან არ გამაგდოთ. გთხოვთ. დამშვიდი მაქს. მერტო ჩემო, რატო ხარ ასე შეშინებული? ჩვენ ვცდილობთ მორჩილები ვიყოთ, როგორც თქვენ გინდოდათ. არ მინდა რომ ჩვენს გვიყვირო. გვეშინია. დირექტორი მართალი იყო. გადავაჭარბე. ნუ გაბრაზდები ჩვენზე, გთხოვ. დამშვიდება გჭირდებათ. იდეა მაქვს. ეს რა არის? მეგონა გაგახარებდით და ტკბილეულის სუფრას გავშვიდი. კარგი, გინდა რომ ეს ჭამოთ? მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თავად მოინდომებთ. ჩვენ ისე მოვიქცევით, როგორც თქვენ მბრძანებთ. არ გაგვაგდოთ, გთხოვთ. როგორც ჩანს, ყველაფერს ერთი სუფრით მე ვერ გამოვასწორებ. ვის უნდა კინოში წასვლა? შესანიშნავი გასეირნება ჰქონდა. დიახ, მაქს დაიჭირე. მეტი გქონდეს. შენ არ დაიჭირე. მაქს, მიდი, კიდევ რა თქმა უნდა. შუადღე მშვიდობისა დირექტორო. გამარჯობათ ბავშვებო. სწორებაზე მიდიხართ? არა, უბრალოდ ფილმს უყურებდით. გაკვეთილების ნაცვლად კინოში იყავით? მასწავლებელმა გადაწყვიტა ჩვენთვის ექსკურსია მოეწყო. გასაგებია, ფილმი მოგეწონათ? მაგარი იყო, აკვამენი 2. ნანახი გააქვს? არა. შესანიშნავია, ახლა კი გაკვეთილზე დაბრუნდით. მოსწავლეების სიყვარულის დასაბრუნებლად ექსკურსია მოაწყე? კი, ვცდილობ, კარგი მასწავლებელი ვიყო. შესანიშნავი ხრიკია, მაგრამ შემდეგ ჯერზე გაკვეთილების შემდეგ მოაწყე ექსკურსიები. კარგი, დირექტორო. ფილმის ყურების შემდეგ ალბათ ძალიან დაიღალეთ. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ბოლო გაკვეთილიდან გაგიშვათ. Yes! ასევე გადავწყვიტე საშინაო დავალება არ მოგცეთ. Yes! Პაშა! ნუ ღელავ მაქს, საშინაო დავალებას მოგცემ. მადლობა. ახლა კი ჩაალაგეთ თქვენი ნივთები და შეგიძლიათ საკვირდეთ. Yes! ბოლო ლუზერია. უჩნაურია ჯინი. რა? ამელკამ კინოში წავიყვანა, საჭმელი გვიყიდა, გაკვეთილებიდან გავიშვა და საშინაო დავალებას კი არ მოგცა. მანის ვიღაცას მისცა, მაქს. რა გინდათ ჩემგან? რა წერ? საშინაო დავალებას. საშინაო დავალებას სახში შეასრულებ. რა გინდათ ჩემგან?
აქ მნიშვნელოვანი სასაუბრო გვაქვს. ფიქრობდი, იქნებ ამელკას არ ვაწყენინოთ მეთქი. რას იტყვით? ადრე გვინდოდა მისთვის თქვის სწავლება, მაგრამ ახლა იქნებ არ ღირს? მომეცი საშუალება ვიფიქრო. რამდენ ხანს ფიქრობენ ნერვები? არ ვიცი. გადაწყვეტილება მივიღე. ვაუ, რა მოიფიქრე? კარგი, ამელკას არ ვაწყენინებთ. ვაუ, გილოცავთ და როგორ მოიფიქრეს? ამელკას ყველა კარგი და ცუდი საქმე ერთად შევკრიბე. დამიბრუნეთ. არ უნდა გეკითხა. უკვე ვნანობ. ამელკას ყველა ცუდ და კარგ საქმეს ვაკლებთ და დადებითი რიცხვს ვიღებთ. კარგი. მას რას თითოს ეს დადებითი რიცხვი? ამელკამ მეტი სიკეთე გააკეთა ვიდრე ცუდი. ჩვენ მას არ ვაწყენინებთ. ეს ძალიან მეტისმეტია. ნერვებისთვისაც კი. რატომ მარტულებთ საქმეს ასე ძალიან? ჩვენ ნერდებს ვიყვარს მათემატიკა. გადაწყვეტილია. ამელკას აღარ ვაწყენინებთ. ის შესანიშნავი მასწავლებელია. კარგი. სახლში წასვლის დროა. ჰეი, მაქს, მოდი ხარ? გინდა რომ თქვენთან ერთად ფეხით წამოვიდე სახლში? მართლა ასეა? კი, ყოველ შემთხვევაში ერთ უბანში ვცხოვრობ. რადგან უკვე მეგობრები ვართ, შეგვიძლია ერთად ვიაროთ. მეგობრები ვართ? შეიძლება ნერდი ხარ, მაგრამ მაგარი ხარ. დიახ. შენ ჩვენს კომპანიას ცოტა უფრო საინტერესოს გახდი. უბრალოდ მათემატიკაზე ნუ იდარდეთ. კარგი? კარგი. საღამომშვიდობისა მასწავლებელო, მე ვარ ამელკა. გამარჯობა. როგორ ჩაიარა სკოლაში პირველმა დღემ? რთული იყო. თავიდან კარგი მასწავლებელი ვიყავი. შემდეგ ცუდი და შემდეგ ისევ კარგი. თავიდან ბავშვებს ზულდი. შემდეგ ეშინოდათ და შემდეგ კი შევუყვარდი. როგორ გაიგეთ? კარგი. მე მასწავლებელი ვარ. ვიცი როგორ მუშაობს ეს. ასევე ეს ნორმალურია? ზოგჯერ მასწავლებლს მოსწავლეებისადმი მიდგომის შესწვა უწევს. წინააღმდეგ შემთხვევაში მას ცოცხლად შეჭამა. როგორ არის თქვენი ჯანმრთელობა? კარგად. უკეთ ვარ. ამელკა, რამდენიმე დღეში სკოლაში დავბრუნდები. კარგია. შეგიძლია კიდევ რამდენიმე დღე იყო მასწავლებელი? გონი კი, შემიძლია. შუადღე მშვიდობისა კლასო. გამარჯობა მასწავლებელო. ეს რა არის? ჩვენმა კლასმა გადაწყვიტა საჩუქარი მოგცეთ. მთელი ამ ხნის განმავლობაში თქვენ ჩვენთვის კარგი მასწავლებელი იყავით. მართალია. ხანდახან ბრაზიანი იყავი, მაგრამ მართა, გაჩერდი. სწორედ ამიტომ გადაწყვიტეთ, მადლობა გადავიხადა. დარწმუნებული ხართ, რომ ეს რაღაც ფრენკი არ არის? არა. კარგი, გმადლობთ. კარგი ამბავი მაქვს თქვენთვის. რა? ჩვენი მასწავლებელი გამოჯამრთელდა და სკოლაში დაბრუნდა. გამარჯობათ ბავშვებო. მშვიდობისა. სიხარულით მინდა გაცნობოთ, რომ თქვენი საყვარელი მასწავლებელი კვლავ ჯანმრთელია. ეს ნიშნავს, რომ ამელკას გაკვეთილი სწავლება აღარ დასჭირდება. დიახ, ამელკა ისევ მოსწავლე გახდება. ახლა გაკვეთილებს გვასწავლი? სინამდვილეში არა. მთელი თვით მივდივარ დასასვენებლად. მთელი თვის განმავლობაში, თუ ამელკა აღარ არის ჩვენი მასწავლებელი, მაშინ ვინ ჩაატარებს გაკვეთილებს? მე და დირექტორს მოგვეწონა მოსწავლეებისგან მასწავლებლების შექმნის იდეა. ახლა თითოეული თქვენგანი მორიგეობით შეასრულებს მასწავლებლების მოვალეობას. ეს დაგეხმარებათ ბევრი ახალი რამის სწავლაში და ფურის დაზოგვაზე დამეხმარება ხელფასზე. მას ამჯერად რომელი ჩვენგანი იქნება მასწავლებელი? ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს იქნებოდა მართა. სწორედ ის ჩაატარებს გაკვეთილებს. ხუმრობთ? არ შემიძლია. მართა ამას ვერ შეძლებს. ვიცით, მაგრამ ეს ყველაფერი მას დაეხმარება და ჩვენ უნდა წავიდეთ. ჩემს ოფისში ახალი სათამაშო კონსოლი მოიტანეს. ნახვამდის ბავშვებო, ერთ თვეში შევხვდებით. კარგი. ვაიმე, მასწავლებელი ვარ. ეს უსამართლობაა. მე უნდა ვიყო მასწავლებელი. ისე? ზოგადად ვფიქრობ, რომ მასწავლებელი მე უნდა ვიყო. შენც ისეთივე ცუდი ხარ, როგორიც მე. ეს სიმართლე არ არის. მე 10-იანები მაქვს ფიზკულტურაში. ორივე არაკომპეტენტურები ხართ. მე უნდა ვიყო მასწავლებელი. შენ მასწავლებელი ვერ იქნები. კლასის წინ გამოთვლისას კი გეშინია. ჰაჰა, ეს ნამდვილად ასეა. ისევ ჩხუბობენ. ბავშვებო, იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო. დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის ყველას. შენ კი არა, მე უნდა ვიყო მასწავლებელი. მე უნდა ვიყო მასწავლებელი. გაცნარდით. მე უნდა ვიყო მეთქი. გაჩერდით.